ჩუქრა ნაკრები, რომელიც ნებისმიერ დიასახლის ცხოვრებას გაუმარტივებს. ეს არის სპეციალური ლიმიტირებული სერია სასაჩუქრე ნაკრების, სადაც შედის უნივერსალური ქსოვილები. ორი ქსოვილი შედის ამ ნაკრებში, ორივე არის იაპონური ნანოტექნოლოგიური მეთოდით დამზადებული ქსოვილი პოლიესტერის და პოლიამიდის ნანოძაფებით, რომელიც იდეალურია სახლის სრული დასუფთავებისთვის. პირველი ქსოვილი ეს არის მინის ფაიბერი, ამით შეგიძლიათ გაწმინდოთ ნებისმიერი სარკეები, ფანჯრები, ნებისმიერი მინის ზედაპირი და პრიალა ზედაპირები, ასევე ტელევიზორის ეკრანისთვის არის ფანტასტიკური. და მეორე, ეს არის უნივერსალური ქსოვილი, ესეთი ფუმფულა, ღუნღულა და ძალიან ეფექტურია როგორც მშრალი, ასევე სველი წმენდისთვის. ოღონდ მხოლოდ და მხოლოდ წყალში შეგიძლიათ მათი დასველება, არანაირი ქიმია. შეგიძლიათ როგორც სველი წმენდით, ანუ კარგად წყალში დაასველოთ, გაწუროთ, შემდეგ ისე დაფერთხეთ და გადააპრიალებთ ნებისმიერ ზედაპირს. მტვრისგან, ასევე მშრალი წმენდა აქვს მას ფანტასტიკური მშრალ მდგომარეობაში, ესე ოთხად გადაკეცილი, მტვერს რო აიღებთ ზედაპირზე, 4-5 დღის განმავლობაში, მინიმუმ 4-5 დღის განმავლობაში მტვერი იმ ზედაპირზე უბრალოდ აღარ იდება. ძალიან ეფექტურია, ძალიან კომფორტულია, მოგემსახურებათ მინიმუმ 3 წლის განმავლობაში სწორად მოვლის შემთხვევაში, აქვე გეტყვით მოვლის წესებს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ტექსტილი დამზადებულია იაპონური ნანოტექნოლოგიური მეთოდით, უძვირფასესი ძაფებით, პოლიესტერის და პოლიამიდის ნანოძაფებით, მას სჭირდება განსაკუთრებული მოვლა. პირველ რიგში არ უნდა გაფინოთ მზეზე, რომ მზის სხივები ხვდებოდეს და არ გამოიყენოთ ქიმია მის გასარეცხად. შეგიძლიათ გამოყენების შემდეგ გარეცხოთ სპეციალურ ბიოტრიმის საფონში, რომელსაც გაჩვენებთ აუცილებლად და გაფინოთ ოთახშივე. აი ეს არის ზუსტად ის საფონი, 6 ლარი ღერს. ან შეგიძლიათ 72%-იანი სარეცხის საფონი გამოიყენოთ მის გასარეცხად. პირველ გამოყენებამდე აუცილებელია გაააქტიურო ნანოძაფები, ამისთვის მოათავსეთ თასში, დაასხი ადუღებული წყალი, გააჩერე 3-4 წუთის განმავლობაში. პირველ გამოყენებამდე და მერე 6 თვეში ერთხელ შეგიძლია ამ ტექნიკას მიმართო. 3-4 წუთი მეტი არ არის საჭირო. როგორც კი გავა ეს დრო, კარგად გამდინარე წყალშიც გაავლე, კარგად გაწურე, მაქსიმალურად გაწურე და ის უკვე მზად არის გემსახუროს. მოდი ახლა ვნახოთ, როგორ შეიძლება მისი გამოყენება სამზარეულოს ზედაპირებზე. ნებისმიერ პრიალა ზედაპირზე შეგიძლიათ მისი გამოყენება. ასევე ჯოისტიკებზე. შეგიძლიათ თაროები გადააპრიალოთ, მტვრისგან გაათავისუფლოთ ასევე ბოთლები გააპრიალოთ, იმიტომ რომ ესეც ხო შუშაა. შეგიძლიათ სამუშაო მაგიდა გაწმინდოთ მტვრისგან, ნებისმიერი სათავსო, ასევე სუვენირები გააპრიალოთ. მშვენიერია წიგნების თაროს გასაწმენდად, მათ შორის წიგნებიდან მტვრის ასაღებად. ძალიან კომფორტულია. ასევე ტელევიზორის ეკრანისთვის უკვე შეგიძლიათ მინი სტილო გამოიყენოთ. ფანტასტიკურად აპრიალებს. შეგიძლიათ ნებისმიერ შუშაზე, სარკეზე მისი გამოყენება, ოღონდ აუცილებლად კარგად გაწურული უნდა იყოს და დაელოდეთ რამდენიმე წამი, რომ ეს წყლის წვეთები თვითონვე შეშრეს. ეს არ არის დატოვებული ზოლები, დაელოდეთ და აუცილებლად რამდენიმე წამში თვალის დახამხამებაში შეშრება. აი კადრშიც ჩანს, როგორ შრება ეს წვეთები. არტოვებს ბუსუსებს და ბუწუწებს. ძალიან კომფორტულია. სარკეები, ფანჯრები, შუშები, პატარა ესეთი მეიქაპის სარკე შეგიძლიათ გააპრიალოთ და ნახეთ რა სწრაფად შრება. არაფერი გაპრიალება მას აღარ სჭირდება. თვითონვე შრება თვალის დახამხამებაში. მხოლოდ ერთი ტილო, ერთხელ დასველებული. მთელ სახლს დაგისუფთავებთ. ნახეთ რა კარგია. ასევე შეგიძლიათ პლანშეტები, კომპიუტერები და სხვადასხვა ტექნიკა, გაჯეტები. სახლი დავალაგე ზუსტად 3 წუთში, აი ამ ორი ტილოს დახმარების, ისე რომ არც კი გამირეცხია მეორედ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ რეკომენდაციას, გადაკეცეთ ასე ოთხად, გამოიყენეთ ერთი მხარე, შემდეგ მეორე მხარე. აი ნახეთ, საკმაოდ ბევრი დაბინძურება აიღო. და ეხლა გავრეცხავ ბიოტრიმის ამ საოცარ საპონში, რომელიც 6 ლარი ღირს და სრულიად ნატურალურია, ხოლო ეს ორი სასაჩუქრე ტილო ერთად ღირს 42 ლარი. შესაძენად აუცილებლად დარეკეთ, აღწერაში მიუთითებ ნომერს და ჩვენი კურიერი მოგიტანთ ნებისმიერ მისამართზე, ასევე შეგიძლიათ მოგზავნდეთ ჩვენ შოურუმებში და ადგილზევე შეიძინოთ. მოკლედ, დეტალური კონსულტაციისთვის აუცილებლად დაგვირეკეთ მითითებულ ნომერზე და ჩვენ მოგემსახურებით დიდი სიყვარულით. Greenway ეს არის ხარისხი, ეკოლოგია და არანაირი ქიმია სახლში აღარ დაგჭირდებათ. დიასახლისებო, გავუკეთეთ საჩუქარი საკუთარ თავს და როცა მოგეწონებათ, მერე დამიჯერეთ თქვენთვის ძვირფას ადამიანებს, აუცილებლად აჩუქებთ ამ დილოებს.